მოგესალმებით ყველას, მეგობრებო და ჩუმათვის აუბრებ. Რომ შემომიერთებით მე მოგიყვებით შოკის მომგვრელ ინფორმაციას თქვენ და სწორედ აი ისე ბეთანის ეკლესიიდან. Დაგალოდებით პირველი რომელიც შემომიერთება იმას მოუყვები ამ ბავს. Ai mogisalme bishemo mietsta pirveli da mogiqvebi ekhla amambas. Chven ise medatia vart ak Betanis eklesiashi da chven ratkmaunda shigit ar gadagvaqebines arts mogitkhovia ro gadagvego, magram chven davakvidit Tamaris freskas. Chven saubrobt ai am freskaze megobrebo, sadats Tamari aris Betanis eklesiaze gamosakhuli. Ai am freskaze gvaq chven saubari. Da, წინაზე რატომაც არ გადაგვაღებინეს და რატომ არ გვაღებინებენ სურათს უკვე ნათელი გახდა. Და ეხლა გაჩვენებთ მე აი ამ ფრესკას, ზუსტად აი ამ ფრესკას. Ამ ფრესკას მეგობრებო, როგორც უკვე თქვენ ხედავთ. ნახეთ. Ქონდა ორი ხალი. თქვენ ხედავთ ალბათ ხალებს ხო სახეზე. Da, hoi საკვირველება, როდესაც დღეს ჩვენ მივედით და დავაკვირდით ამარის საფლავი არის თუ სურათს ამ ბეთანის ეკლესიაში აღმოჩნდა რომ ეს ხალი აი ამ ადგილზე აქვს აშლილი. Ეს არის სრულიად ანუ ეს არის სრულიად შოკირებული შოკის მომგვრელი ამბავი ჩემთვის. Იმიტომ რომ ვისი ინტერესები უნდა ყოფილიყო ეს რომ მოეშორათ თამარის ყელზე ეს ხალი, ალბათ თქვენ გამოიცნობთ თავად და ალბათ მიხვდებით თუ რატომ არ აღებინებენ ხალხს ამ ცოცხალი თავით და რატომ ესე იგი სპეცრაზმელები დააყენეს უკვე დაცვაში რომ ამ ხაცს სურათი არ გადაუღონ. Როდესაც მე აქ მდგარ მამაოს კითხე რომ ეს ხალი საწავიდა ვინ წაშალა, როდის გაკეთდა ბოლოს აქ რესტავრაცია, მამამ მითხრა რომ არ გაკეთებულა აქ რესტავრაცია. მაშინ მკითხე თუ საწავიდა ეს ხალი ვინ მოაშორა, ვინ მოაშორებდა და მამამ გაიმეორა რომ ვითომდა მარტო ეს ხალი წაიშალა სურათების გადაღების ნიადაგზე. Სასაცილოა ხომ ყველაფერი მეგობრებო? Ai, სწორედ ეხა თქვენ იკითხავთ ვინ ებრძვის თამარს, ვინ ებრძვის თამარს და თქვენ ალბათ იცით უკვე წინა ლაიფიდან, აი ამ ხალების წაშლა ვის ესურვებოდა და ვინ გაბედავდა ამ ხალების წაშლას 4 მეტრის სიმაღლეზე აძრომას და იქ წაშლას, თუ არა ამ ჩაკეტილ ეკლესიაში ისევ და ისევ ამ ეკლესიის მეპატრონე, ხო? Ჩვენ გავიგეთ ამ ეკლესიის მეპატრონე ვინ არის? Ეს არის წითელ ქუდა. Რომელიც ძალიან მიყვარს. ხო? Და ეს წითელ ქუდა, ამ წითელ ქუდის ბრძანების გარეშე, წითელ ქუდიანის ბრძანების გარეშე, აქ ვერავინ ვერ ავიდოდა და ვერ შევიდოდა ამ ეკლესიაში და ვერ წაშლიდა ამ ხალს. Ak etqoba kidevat shesamchnevat rom ak aris gada ansagebavi ak zed gadasmuli an kide aks gadaphachneli etqoba ro ik ragatsa gaaketes viton sheumchnevlat magram etqoba restauratoris tvali amas kargat dainakhas mashme kitkva maqs vis atsqobs rom tamari gadagviketon ვისაცობს ეს რომ თამარის ფრესკა გადაგვიკეთო და აი აქედან წაუშალონ ხალი. აქ დარჩენილია ხალი მეგობრებო ჯერჯერობით, აქაც დაშლელია ხალი. Და ეს არ არის მომხდარი, აი ადრე როცა რესტავრაცია გაკეთდა, არამედ ეს სურათები, აი რომელიც ახლა მე გაჩვენეთ, გადაღებულია რესტავრაციის შემდეგ. Და აქ ნათლად ჩანს რომ აქ არის ხალები. Ჩვენ თუ ვიფიქრებდით რომ ეს სურათები გადაღებულია სანამ რესტავრაცია გაკეთდებოდა მანამდე, მაშინ რესტავრაციის დროს საგრძნობლად დაამახინჯეს სწორედ ეს ფრესკა. ახლა მე მინდა თქვენ კითხოთ, თქვენ რა
აზრი გამოგაქვთ აქედან და რას ფიქრობთ? ეს ეკლესია არის ილია მეორის ეპარქიის ქვეშ, მეთვალყურეობის ქვეშ. Ყოველ 18 საათზე, ესე იგი, როცა გახდება 18 საათი, აქედება ბოქლომი და აქ დგანან კიდევ მეთვალყურეები, რომ აქ არავის აქვს უფლება რომ შევიდეს და არავის აქვს უფლება რომ იქ რამე გააკეთოს. Ასე რომ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქის წაშლილი ეს არ არის. Ეს უნდა იყოს სპეციალური სამსახურის მიერ განხორციელებული სამსახური ქმედება. Da, მე ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, თუ რას ფიქრობთ ამ ამბავთან დაკავშირებით. Ეს არ არის ისეთი თემა, რომ უნდა მივაყურადოთ, ეს თემაა, რომელიც უნდა გასაჯაროდეს და აუცილებლად განხილვის თემა არის. Უნდა განიხილოს ეს საკითხი. Თუნდაც აი ახლა ამ ბიჭს გითხრა, რომ თუ შეიძლება, რომ გადავიღო შიგნით. არ შეიძლება, ხო? აი არ შეიძლება. Არ გუშვებენ და არც მომითხოვი ამჟამად რომ გადამაღებინონ მე სურათი. იმიტომ რომ ამას აზრი არ აქვს, მაგრამ მე ჩემი თვალით დავაკვირდი, რომ ფრესკა არის შეცვლილი. ფრესკაზე ინიციალები არის შეცვლილი და აი ამ შეცვლილ ინიციალებს თქვენ ყველა თქვენი თვალით იხილავთ. Მე კიდევ ერთხელ დაგიფოსტავთ აი ამ სურათს, რომელიც არის ძველად გადაღებული, ეს ჩემი გადაღებული არ არის. ეს არის ინტერნეტ სივრცეში მოცემული სურათი. Ფრესკა თამარ მეფის, რომელსაც ყელთან აქვს ხალი. ყელთან აქვს ხალი და ეს ხალი დღეს ამ ფრესკაზე აღარ მოიპოვება. Კიდევ ერთხელ რომ გაჩვენოთ რომელი ხალი არის წაშლილი, ეს ხალი არის წაშლილი მეგობრებო. ეს ხალია წაშლილი. ეხლა მე მაინტერესებს კიდევ ერთხელ კითხოთ, ვის აქვს ინტერესი რომ ფრესკა გადააკეთოს? ჩემნაირ ადამიანს ნამდვილად არა. გამოიცანით და მომწერეთ. მომწერეთ თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. დღეს მე ვარ თიასთან მოსული და თიამას თავში თვალით დაინახა რომ ყელთან არის გაფრჩებული აქ ფრესკა. ერთი ხალი წაშლილია. პლუს ამას გარეთანო ტაძრის კედლებზე რაც მნიშვნელოვანი წერილები იყო. რაც წინამდება დაგვიტოვეს ყველა ან წაშლილია ან გამოღებულია ქვა და საგულდაგულოდ არის გადაშლილი ყველაფერი. ანუ მნიშვნელოვან ინფორმაციას გვიმალავენ ერთი სიტყვით. ახლა ძალიან ჩვეულებრივად ყოველგვარი ეს მორჩივი ყოველგვარი აგრესიის და ყოველგვარი ყვირილის გარეშე დავტოვებ მე აქაურობას და მე თქვენ მოგაწოდეთ ხმა თუ რას აკეთებენ ჩვენს ეკლესიებში, ჩვენს გარეშე, ჩვენს დაუკითხავად. ჩვენ გვიკეთებენ ყველა იმ მნიშვნელოვან ინფორმაციებს და მესიჯებს, რომელიც ჩვენმა მეფეებმა და წმინდანებმა დაგვიტოვეს და აწი ვინ მოკითხავს ამათ, ღმერთმა იცის, წითელ ქუდა ნამდვილად აღარ შეწუხდება ამის გამო. ინფორმატორი ტრადიციულად ხო წინაზე იყო ბატონი მორჩილი. აი ეს ბატონი მორჩილი, რომელიც გვეჭიდავა და არ გადაგვეღებინა სურათი. ეხლა უკვე გარეთ არის და არ ვიცი რა შვება, რაღაც საკეთებს. ჩვენ ამჟამად წიოკი აღარ აგვიტეხავს, იმიტომ რომ საკმაოდ გადავხარშებენ ეს თემა და ალბათ თქვენც მიხვდებით, რომ ეს იქნებოდა ჩემთვის დიდი შოკი. Რომ ფრესკას არ გადაგაღებინო სურათი, მიუხედავად ისა, რომ შენ არ გაქვს ჩართული ბლიცი და ეხლა უკვე ვიცით, რატომაც არ გადაგვაღებინეს და რატომ არავის არ აღებინებენ განსაკუთრებით ამ ეკლესიაში, რატომ არის ესეთი დიდი დაცვა იმ კუთხესთან, აი თამარ მეფის ფრესკის კუთხესთან გაკეთებული. ესე იგი, იქ რაც არ უნდა გინდოდეს, მარტო ვერ მოხდები, იმიტომ რომ იქ აუცილებლად ვიღაცა დარაჯი დგას, რომ სურათი არ გადაუღო დღესაც. სასანთლეს წმენდა, ესე იგი ერთი კაცი, ერთი ალბათ ერთი საათი. იმ სასანთლეს ერთი საათი წმენდა რა თქმა უნდა და კარებთან კიდე იდგა ერთი მღვდელი, რომელიც გვითალყურეო ანუ ჩვენ კი არა მარტო ყველას. ყველას ათვალიერებენ, რომ სურათი ოღონდაც არ გადაიღონ. და თუ კი სურათის გადაღებას მოინდოვენ, ხელებს აგალეწავენ. წინანზე აი ამ ბატონმა ახლა დაგანახეთ, იქ როზის. ხელები კინაღამ გადამიმტრია. გესმით?
Ho, da gasagebi gaxda ekhla ratomats. Arvich, tkuen gadatsqvitet. Atsira unda vifikrat. Ekhla zagemshidobebit da momavat shekhodrat.